დანა უნდა დავაგდო უეჭველია. გოლდის დაგდების ალბათობა მაინც 1000 ცალი კაფსულიდან 6-7 ცალი არის მე მგონი რა. მეთქი 120 დოლარი ვის და 3 დოლარი ვის. მიდი ეგ ფოლოები დაყარე, მიდი არ არის პრობლემა. ეს კაფსულები არ გახსნა. ოპა. არანაირად არ გახსნა. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს გვექნება ძალიან მაგარი ვიდეო. მეგობრებთან ერთად ვარ CSGO-ში. მომიწვიეს და ბარე მეთქი ახალი კაფსულები გავხსნათ. Discord-ში ვხედავთ ერთად, როგორ ბრძანდებით, მოგესალმებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. სანამ ვიდეოს დავწყეთ, მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეოს სპონსორი არის CSGO.net-ი, საიდანაც რა თქმა უნდა ეს კაფსულები ვიყიდეთ. აუცილებლად გამოიყენეთ Blaze-ის პრომო კოდი, რომელიც არის 40%-იანი. ვინც აპირებთ case openings, payment history-ში გადადით, დასკვნით, რომ გამოყენებული გაქვთ ჩემი პრომო კოდი, მაგალითად 5 დოლარი თუ გაქვს გამოყენებული, ლინკზე გადადით, ჩაწერეთ რომ 5 დოლარი გაქვს გამოყენებული, გექნებათ 5 ბილეთი. თუ კიდევ გამოიყენებთ 5 დოლარს, ისევ ახლიდან შეავსეთ, ახლიდან დასკრინეთ და კიდევ 5 მიუთითო. ისევ 10 არ მიუთითოთ, 5. ასე რომ ჯამში ყო თვის განმავლობაში არ უნდა აჭერბებდეს გამოყენება, გამოგზავნილს, ასე ვთქვათ. მოდი მინდა რომ ეს кейსი გავხსნა, ასე. დანის кейსი დიდი ხანია არ გამეხსია და საკმაოდ ძვირი ღირს და იმედია რომ რამეს დაგვიგდებს. აბა, აქ გაჩერდი. არ გადახვიდე. ოკეი, რა ღირს? ძალიან ძვირი кейსი. 2300 გადავიხადეთ და 1900 დაგვი. კიდევ გავხსნათ ერთი кейსი. წავიდა. დამასკოს სტილი. აქეთ სუდი არის ძალიან. ერთი სწრაფი გავხსნათ. ვაიმე, რა საშინელება არის და აი ასე. აა, აქაც წავაგეთ. 4 ცალი. სწრაფი. დიდი არაფერი. ოკეი, ეს გავუშვათ. დავაი 1000-იანი. სამწუხაროდ არ გაგვიმართ. Ну, расაც დააგდებთ თქვენ აუცილებლად უნდა გაიტანოთ. მე ხა ვიდეოებში ძალიან რისკავ ხოლმე, ვინც кейსებს არსნით, უბრალოდ დაგკვით ვიდეოები, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და იყავით ჩემთან ერთად. ძალიან მაგარი სიახლეები არის და მაგარი რაღაცეები გელოდება. მადლობა რომ ჩემთან ხართ და რა სიტყვით 1-2 სიტყვით მოგეწონათ თუ არა ეს ახალი სტიკერები რა. ა მე დავაინტერესებს, სამწუხაროდ საინტერესო. რაღაცეები არის. საინტერესო სტიკერები არის რა, იმ მაგალითად ეს არის ახალი თემა რა, ასე ვთქვა. ფოილები ამოიღეს და ეგენი ჩაამატეს, მაგრამ ფოლოები ზემოთ საფეხურზე ავიდა. დღეს გვაქვს კაფსულები, აი ესენი. ეხლა თქვენ ნახულობთ, რომ ეს მე ნაყიდი მოქვს რა, იდეაში ვიყიდე ინვესტიციისთვის, იმიტომ რომ ამ მეჟორზე ფოილ სტიკერები არ იქნება. როგორც ხედავთ, არის ჩვეულებრივი სტიკერები, გლიტერები, ანუ ეს ბჭყიალები და არის ფოლოები. ფოლოები აი ნაცვლეს ერთი საფეხური ზემოთ, ანუ როგორი ალბათობაც ქონდა ფოილის დაგდებას, ისეთი ალბათობა აქვს ახლა ფოლოს დაგდებას რა და ესენი ფოლოებს რა როგორი ალბათობაც ქონდა, ისეთი ალბათობა აქვს ამეების დაგდებას რა. გოლდები ჩვეულებრივად. მოდი გავუშვათ რა, დავატრიალოთ 5-5 ცალი მაქვს და რა ვიცი, თუ დააგდებს გაგვიხარდება. თქვენ აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და იყავით ჩემთან ერთად. აბა ჰე, წავიდა. ეს არის ავტოგრაფ სტიკერ კაფსულები. ერთმა უკვე ჩაიარა და დააგდო ჩვეულებრივი ბანძი სტიკერი. სტოკჰოლმის ჩემპიონატზე სტიკერ კაფსულები, ანუ ავტოგრაფის კაფსულები, იყო მხოლოდ მაშინ, როდესაც ფინალში გავიდნენ ტიპები და აქ თავიდანვე დაემატა. ანუ ძალიან ბევრი იქნება რა. ხელმოწერის სტიკერები იქნება ძალიან ბევრი, ამას გულის ხობრა. შესაბამისად, დიდი ინვესტიციები ამაში ჩასადებათ არ ხირს რა. ნახოთ დღეს გოლდს დავაგდებ თუ არა, სხვათა შორის დანის кейსი დიდი ხანი. ოპა. ო, აქ ეხა ინვესტიცია მოვიდა, ეს დავაგდეთ რეალურად. 2 დოლარი ბიჭო მეტია რა, 2 დოლარი ნახო. არა უშავს. არა და მაგის დაგდების ალბათობა საკმაოდ დიდია. ან პატარა არის უფრო სწორედ რა. რას ფიქრობთ, მეგობრებო, დღეს დავაგდებთ სანუკვარ და საოცნებო გოლდებს? გიგრძნობთ კი? უეჭველი დავაგდე. გოლდის დაგდების ალბათობა მაინც უნდა იყოს 1000 ცალი კაფსულიდან. ო, ახალი დავაგდეთ. 1000 ცალი კაფსულიდან 6-7 ცალი არის მე მგონი რა. ნახოთ. ო, ეს ო, ახალი გლიტერი დავორდა. ესეც გლიტერი, საინტერესო. რა ღირს ნეტა რა. მეთქი 120 დოლარი ღირს და 3 დოლარი ღირს. თითო კაფსულა ღირს 1 დოლარი რა. რაც ოპა. ახალი პროფიტი ყართ უკვე. არა მგონია. ვარ, არა. რაც გასცემთ, რაც. თითო დოლარი, ოპა. ვაი ბე. აი კიდე. ისო გლიტერი. მე გირჩევთ მეგობრებო, რომ ეს კაფსულები არ გახსნათ. ოპა. არანაირად არ გახსნათ. აბა რა ქვია? ეს რა ღირს, არ ვიცი. 1.5 დოლარი იღირდება ჩემი აზრით. 5 დოლარი. ბიჭო, საკმაოდ კარგი არის.
აჰო, ოჰო. აი მე ცოტა აუც იტეს ნინელა. ხო და დიდი ხანია დანა არ დამიგდია და იმედია, ეხა გოლდით არ გაფუჭდება ეს პერსპექტივა რა. ხო, აი აქ არის საინტერესო ძალიან ეს რა ლამაზი არის, მაგრამ დიდი მოლოდინი არ მაქვს, თამაში არ მინახავს, როგორ გამოიყურება. G2G-ს გუნდი უნდა გავაკეთო. არა, ეს ჩემი გუნდი არის, მაგრამ ერთი კიდე პირდაპირი სახელი რო იყოს. აჰა. რას ფიქრობთ აი ამ წვანეს და აი ამ წვანეს შორის რა, როგორი შედარებას გააკეთებდით? ანუ სიმწვანის გამოყიდულობდნენ იმ სტიკერებს, ხო, ცენტიანის სტიკერებს და ეხლა აქაც ჩაამატეს ეს მწვანე სტიკერები. რა სიტყვით? აი ნახეთ. აუ, ერთი ხედვით და რავი, ძალიან დაალამაზია ის უფრო ეს კრიტერი და ეგ. აა, ეს? კი. ეს დაალამაზია. მოგწონს? აი, ი რა გინდა? შენიერია. კრიტერი ჯობია. დიდ პოტენციალს ვერ ხედა. აუ, ეს საინტერესო იქნება. და G2-ს მაგარი იქნება. დავი და შემდეგ. ოპა, კიდე ჩაიარა და ინა. ოპა. შესწენის. ეხა მისმინეთ რა, აი ეს მოგწონთ, ეს გირჩევიათ თუ აი ეს. ეს იასნია ჩემი ნახირა. მე ესენი ვიყიდე ეგრევე რა. აუ, რა ძი. აშკარა. რა გიხს ხა ეგენი? 1 დოლარამდე გი, ცოტა ჩამოწეული არ. აა, ინვესტიციის გამო. ო, ინვესტიციის. სტიკერი იყო. ბაზარი არა, აი კი ეღირებოდა 5 დოლარამდე. 16 დოლარი. ვა, ფაქ. მიდი, ეგ ფოლოები დაყარე, მიდი, არ არის პრობლემა. აუ, არ ვიცი ხა, რამდენად ამართლებს ეს ოპენინგი რა. მე გირჩევთ, რომ ეს კაფსულები არ გახსნათ მანამდე, სანამ ფასტაკლებები არ იქნება. 75%-იანი ფასტაკლებები იქნება დიდი ალბათობით. 99%-იანი ალბათობით იქნება. მანამდე არ გახსნათ. ეხა მე უბრალოდ ვიდეოს ვიღებ, იმიტომ რომ გაჩვენოთ, რეები واردება რა, რეები არის, რეები რა ღირს. ანუ ეხა ღირს 1 დოლარი თითო კაფსულა, თითო დაკრიალება 1 დოლარი და შემდეგ იქნება 25 ცენტი. ასე რომ მაგარწაგებაში წახვალთ, ეხლა თუ ინვესტიციას გააკეთებთ რა რაღაც. ოკეი. მედია მოიტას, ეხა მოიტა. რამე ჰოლო და რაღაც ხო? აბა. აა, კლაუდნაია. კლაუდნაია. აქ ის რუსი ტიმი შეუერთდა. იქა დააგეთ რაღაცა სუნი მეცა მიდი. სუნი კეცა. აა, ჩიმ. აუ, დავიჯოლე. სუნი ყფილა. ბიჭო, მე მგონი სტრიმზე უნდა შევხვდეთ რა და кейსები გავხსნა რა, იმიტომ რომ. კი, ჯობია სტრიმი. იმენა кейსების გახსნა იქნება საშინელება. დანა უნდა დავაგდო უეჭველი რა. დიდი ხანი არ დამიგდი. ნოთბე. ო, კარგიო. ხოლო, მაგრამ რა არის? 1 დოლარი. აა, 1. ვა, ძალიან ცუდი არის. კარგი, მოკლედ, დღეისთვის საკმარისი იყო. ეს უბრალოდ გაჩვენეთ, რეები შეგვეძლო რომ დაგვეგდო. თან ვისაუბრეთ, საინტერესო ვიდეო გამოვიდა, იმედია დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. კარგად, მადლობა ბიჭებო, რომ იყავით ჩვენთან. ახომდის.